დილამშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 21 მაისია, ოთხშაბათი, ეთერში ერთსულუნების დილა, კახა მიქიაშვილთან და სოფიო კუჭავასთან ერთად. Ყველას მშვიდობიან და ბედნიერ დღეს გისურვებთ. ყველას მოგესალმებით, დღევანდელ დღეს გილოცავთ. დღეს არის წმინდა მოციქულის, მახარებლის, იოანე ღვთისმეტყველის სცენება, სიყვარულის მოციქულის და რა თქმა უნდა, ყველას გისურვებთ მის შემწეობას, ვიდრე გაგაცნობს სტუმრებს, ანონს მოვისმინოთ საეკლესიო კალენდარი და გარდა იოანე ღვთისმეტყველისა, კიდე რომელ წმინდანებს იხსენიებს დღეს წმინდა სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია ერთად მოვისმინოთ. 21 მაისს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოციქულსა და მახარებელ იოანე ღვთისმეტყველს, ღირს არსენი დიდს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. გილოცავთ ყველას წმინდა იოანე ღვთისმეტყველი და წმინდა არსენი დიდის სცენებას, ნამდვილად გამორჩეული წმინდანების და ცხადია ჩვენ დღეს გვექნება საუბარი წმინდა იოანე ღვთისმეტყველზე. სასაუბროდ კი მოგზანდება დიდი ღომში მდებარე წმინდა 100,000 მოწამის სახელობის ტაძრის თვალსაჩინო დეკანოზი ირაკლი დონბაძე. დღეს გავიხსენებთ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის მებრძოლ გმირებს, რომლებიც 1923 წლის 21 მაისს დღევანდელი ვაკის პარკის ტერიტორიაზე დახვრიტეს. მათ შორის იყო გენერალი კოტე აფხაზი და გადაცემის მსვლელობისას ვნახავთ ვიდეო კოლაჟს. 21 მაისი დიდი მსახიობის სოფიკო ჭიაურელის დაბადების დღეა. ნამდვილად გამორჩეული მსახიობის, გამორჩეული სიყვარული დაჯილდოვებული მსახიობის, იმიტომ რომ უყვარდა ყველას ქალბატონი სოფიკო. დღეს მას 88 წელი შეუსრულდებოდა და მსახიობი კინო და თეატრალური როლების, ესე იგი, გადავავლეთ პალიტრას მისას, იმიტომ რომ არაერთი ქონდა კინოში, თეატრში დასამახსოვრებელი, თუკო დღესასწაული იყო, სადაც გამოჩნდებოდა უკვე ქმნიდა თეატრის გარშემო და მასზე სასაუბროდ შემოგვიერთება კინომცოდნე, ხელოვნებაცოდნეობის დოქტორი ქეთევან ტრაპაიძე. ჩვენ თანაწამყვანი ელისაბედ აბულაძე სტუმრობდა სიონის ტაძრის ეზოში მდებარე ულამაზეს ბაღებს, სადაც ამ პერიოდში განსაკუთრებით ბევრი მცენარე ყვავის. ეს ის ადგილია, სადაც წლების წინ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ძველი რეზიდენცია და ბევრი მცენარე იქ თავისთავად მისი უწმინდესობის დარგული არის. დღემდე პატრიარქის რეზიდენციაა. უბრალოდ ეხლა ცხოვრობს სხვა რეზიდენციაში. დღემდე არის რეზიდენცია პატრიარქის. დიახ. და რა თქმა უნდა, სიუჟეტს ვნახავთ, რომელიც ელისაბედ აბულაძემ მოგვიმზადა, ეს ყველაფერი უკვე რა თქმა უნდა გადაცემის დასკვნის ნაწილში. ნახოთ ამის პროგნოზი. როგორი ამდია მოსალოდნელი დღეს თბილისსა და მთელ საქართველოში და შემდგომ უკვე მოძღვართან ერთად დაგიბრუნდებით.
კიდევ ერთხელ მოგესალმებით, როგორც უკვე მოისმინეთ, ნახეთ ახლაც, რომ დღეს არის დიდი წმინდანი, დიდი ღვთისმეტყველის, მოციქულის, ივანე ღვთისმეტყველის ხსენება, როგორც მას წოდებს სიყვარულის მოციქულის ხსენებაა და თემაზე სასაუბრო ჩვენი სტუმარი ბრძანდება დიდი ღომში მდებარე წმინდა 100.000 ქართველი მოწამის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი ირაკლი თუმბაძე. დილამშვიდობის მამაები დაგულოცეთ და მოგესალმებით, ქრისტე აღსგა. ჭეშმარიტად გილოცავ დღევანდელ დღეს. მეც გილოცავ და ულოცავ ჩვენს მაყურებელს. მამა ირაკლი, სულ რამდენიმე ადამიანს უწოდა წმინდა ეკლესიამ ღვთისმეტყველი. მათ შორის არის, რა თქმა უნდა, ივანე ღვთისმეტყველი, სიყვარულის მოციქულით ეწოდება მას, ერთ-ერთი მახარებელი, აი 4 სახარებიდან, კანონიკური სახარებიდან, ერთ-ერთის ავტორი და ვიცით რომ განსაკუთრებით საყვარელი ქრისტესთვის. ხადია ყოველს მოციქული უყვარდა ქრისტეს და ყოველ უყვარს, მაგრამ რაღაც ესე იყო, ასაკეთად პატარა იყო. აი კიდევ ერთხელ გავახსენოთ ჩვენ საზოგადოებას მაყურებელს ცხოვრება მისი ღვაწლი და რის გამოც ასე განადიდა წმინდა ეკლესიამ წმინდა ივანე ღვთისმეტყველი და თავად მაცხოვარმა. ესე იგი, კარგად აღნიშნეთ პირველ რიგში, რომ ღვთისმეტყველი ერთადერთი მოციქულებს შორის ღვთისმეტყველი ეწოდება. ყველა მოციქული თავისთავად ღვთისმეტყველი არის, იმიტომ რომ ღმერთზე მეტყველებს, მაგრამ აი ესე ღრმად, ესე ღმერთის განკაცების ეს საიდუმლოების გადმოცემა მხოლოდ და მხოლოდ ივანეს სახარებაში ვხედავთ, რომ რის გამო მოდის ღმერთი ამ ქვეყანაზე. რომ ვინ არის ეს განკაცებული მესია და საერთოდ სხვადასხვა აი ამ სახარებასთან დაკავშირებით ესეთი გადმოცემა ძარზებობს, რომ ყველაზე ბოლო რაც აი ამ კანონ წმინდა წერილის ამ კანონიში, რასაც ჩვენ ახალ აღთქმას ვეძახით, ყველაზე ბოლო ივანეს სახარება არის დაწერილი, იმიტომ რომ ესე იგი მანამ დაწერილია უკვე სამი სახარება, დაწერილია უკვე კათოლიკე ეპისტოლები, პავლე მოციქულის თავისი ეს 14 ეპისტოლე დაწერილი აქვს, მათ შორის დაწერილი არის მისი გამოცხადებაც და მიდიან აზიელი მის მიერ დაარსებული ეკლესიების წარმომადგენლები და აჩვენებენ ამ სახარებას და ეუბნებიან, რომ რა აკლია ამას და ამ დროს მართლა გაჩნდა საშიშროება იმისა, რომ ქრისტე უბრალოდ როგორც ჩვეულებრივი ადამიანით ესე დაენახათ და ამის სექტები გადმოცემული ისტორიათ. ამის ასეთი სექტები ძალიან მრავალი გაჩნდა პირველივე საუკუნეში და აი ივანე პირველი რასაც აკეთებს ეს არის, რომ ეს თითქოს ერთგვარი სიცარიელი აღმოსოს. ეხლა რა თქმა უნდა ის სამი მახარებელსაც თავისი მისია ჰქონდათ, იმიტომ რომ იმის დაჯერება რომ ღმერთი კაცად მოვიდა ეს იყო რთული გასაზრდელად, მაგრამ უკვე მერე ცოტა ხანში სხვა საშიშროება დადგა. და ივანე ამის სიცარიელეს ავსოს და ეს არის საოცარი სახარება. და ყველაზე ბოლო როგორც გითხარით არის დაწერილი მისი ეს ივანეს ეს სახარება მართლაც აი საოცარი მე ხშირად მიფიქრე რომ ვარყოფილიყო ეს ივანეს სახარება აი რა გვეცოდინებოდა ჩვენ ღმერთის შესახებ აი ძალიან ცოტა არ არის ის რაც იქ აღწერილია მაგრამ ყველაზე მთავარი არ გვეცოდინებოდა ხო რომ ღმერთი არის ნაცხოვარი არის ძე ღვთისა რომის არის სიტყვა რომელიც მამისაგან გამოვალს და აი ამ სიტყვის წოდებით მათ ძე ღვთისაზე ხომ აი კაცო ჩვენი ეკლესია დაიფარა ივანე ღვთისმეტყველმა იმ საშინელი სექტებისაგან რომელიც მომავალში უნდა წარმოშობილი იყო და ყველაზე საშინელება ეს იყო თქვა არიოზის ერესი რომ ის ფიქრობდა რომ აი რახან ძექვია ესე იგი ვნებადი შობა არის ეს მისი მამისაგან ანუ იყო დრო როდესაც ძე არ იყო ანუ ივანე ღვთისმეტყველი პედაგოგ სიტყვა იყო და სიტყვა როგორც აი აზრი წარმოშობს თქვა ჩვენს სიტყვას და უვნებო არის ეს შობა და აზრში უკვე სიტყვა იგულისხმება ესე უნდა ვიგულისხმოთ ძის შობა მამისაგან ეხლა რაც შეეხება ამ თვითონ ივანე ღვთისმეტყველის პიროვნებას ეკლესიის მამისაგან ისეთი საოცარი სიტყვა ნათქვამი რომ როდესაც წმინდანის ხსენებას აღნიშნავს წმინდანს განდიდება ჩვენგან არ ჭირდება ჩვენ წმინდანს ჭირდება რომ რა სულისკვეთებასაც ის ატარებდა თავის თავში ის სულისკვეთება ყველა ჩვენგანმა მივიღოთ იმიტომ რომ ამით ის გახდება ნამდვილი მასწავლებელი ჩვენთვის და ამით მივაგოთ პატივს ხო სახლებაში თქო მაცხოვარი ამბობს რომ არა ყოველმა რომ თქვას უფალო ისინი შევლენ სასუფეველში რამეც ვინ ჩემი ძეცერი მამის ნებას აღასრულებს და ივანე ღვთისმეტყველზე ესეთი ცნობები არის სხვადასხვა დღევანდელი ხსენება დღევანდელი მისი ხსენება ეს არის ხსენება იმ სასწაულისა რომელიც ყოველ წელს მის საფლავზე აღესრულებოდა იმიტომ რომ მისი გარდაცვალების დღე არის 9 ოქტომბერი ახალი სტილით დღევანდელ დღეს რა ხდებოდა რომ როდესაც მისმა გარდაცვალების შემდეგ ესე იგი ნახეს რომ მისის მივიდა მოწაფე ნახეს რომ საფლავი ცარიელი არის უნუგეშო და არიციან ეს მისი სხეული სად არის უნუგეშო აი ამ ღვთისმეტყველს მისი სულიერი შულები და
მორწმუნე ქრისტიანები არ დაუტოვებია, რომ ყოველ წელს მის საფლავზე აი რაღაცერად მანანას მსგავსი ტვერით იფარებოდა მისი საფლავი, რომელიც ტვერით ხდებოდა მაკურნებელი. და აი ამ სასწაულის აღხსენება არის დღევანდელ დღეს. და გადმოცემა ესეთი არის, რომ იყო ზებედეს ძე, რომ ის და თავის ძმა იაკობი, რომლებიც ირჩევდნენ თავს, როგორც მაშინდელი ღარიბი მოსახლეობა ირჩევდა თავს, მაგრამ არსებობს მეორე გადმოცემა, რომ ზებედეს თავისი პატარა დაქერებული ხალხი ყავდა, რომელიც მას ეხმარებოდნენ აი ამ თევზის დაჭერაში. და იოანე და იაკობი იყვნენ იოანე ნათლისმცემლის მოწაფეები. და გახსოვთ თქვენ ეს სახარებაში ესეთი ფაქტი არსებობს, როდესაც იოანე დაამოწმებს, რომ აი ჭეშმარიტი ტარიგი ღვთისა, რომელსაც უნდა აიღოს სამწუთისოფლის სოფლები, ცოდვები, ცოდახაში მე თავის ორ მოწაფეებს აგზავნის მაცხოვართან და მაცხოვარი ეკითხება, რომ ვის ეძებ თქვენ და რაბი სადა იყო, ისინი ეკეუნებიან. გადმოცემით არის, რომ ეს ორი მოწაფე იყო ანდრია და იოანე, რომლებიც მაცხოვარს უკან გაყვებიან და იოანე ნათლისმცემელმა გამოგვაგზავნა თქვენთან, რომ შენ ახარ ის, ვისაც ველი თუ სხვა უნდა მოვიდეს. ამ შემთხვევაში ხალხი ვიღაცა შეიძლება დაიბნეს, რომ თითქოს იოანე ნათლისმცემელმა არ იცოდა, მაგრამ რეალურად მას უნდა რომ ეს საკუთარი მოწაფეები ცოტახაში ისე მისი მაცხოვრის მოწაფეები გახდნენ და მართლაც ესე აღსრულდა საბოლოო ჯამში და მაცხოვარი როგორ პასუხობს? წადი დაუთხარით იოანეს, რაც იხილეთ, რომ ბრმები აღიხილენ, მკელობლები ვლენან, ყრუთა ესმის და გლახაკთა ეხარების და ნეტარია ის, ვინც ჩემთან მიმართებაში არ დაბრკოლდება. და აი ამის შემდეგ ცოტახაში აი ეს ორი მოწაფე, იოანე და ანდრია ხდებიან მაცხოვრის პირველი მოწაფეები. ანდრია პირველი დაემოწაფება, ანდრია პეტრეს მოიყვანს, მერე ფილიპე და ნათანაელი, იოანე და იაკობი და მაცხოვრის 12 მოწაფეების რიცხვი ივსება. ეხლა იოანე ოქროპის საოცარი სიტყვა ნათქვამი იოანე ღვთისმეტყველის სახარების განმარტების წინ აი საოცარი მეურჩევდი, ვისაც აი ჩვენს მსმენელს მაყურებლებს თუ საშუალება ექნებათ ეს სიტყვა წაიკითხონ იოანე ოქროპირი როგორ ასახელებს და როგორ ახასიათებს იოანე ღვთისმეტყველს. რადგანაც ესე იგი ერთია თქვათ ჩვენ რო პიროვნებას შევხვდებით და თქვათ პიროვნებას რაღაცა შევისწავლით, ჩვენი შეფასება სხვა იქნება და წმინდანის მიერ შეფასებული წმინდანის მდგომარეობა კიდე სხვა იქნება, იმიტომ რომ ის სული განწმენდილი ადამიანი სულ სხვაგვარად აღიქვამს და იოანე ოქროპირის საკეთის საოცარი ფრაზა მის სახარების განმარტების წინ, რომ იოანე ღვთისმეტყველმა თავისიო სულიო მომართა როგორცო ქნარიო და მისცა სული წმინდასო და ამის შემდეგ ისეთი ამ ქნარიდან ისეთი სიტყვები და ისეთი მელოდია გვესმისო, რომელი მელოდიითაც მარტო ამ ქვეყნიური ყურები კი არ ტკბებიანო, არამედ ზეციორიცო. იმიტომ რომ პავლე მოციქულის სიტყვებს იმოწევს მე იოანე ღვთისმეტყველის, იოანე ოქროპირი, რომ იოანეს სახარებისაგან მარტო ჩვენ კი არ ვისწავლეთ, არამედ ანგელოზებით სწავლობენ და წელი მოყავს ეს საოცარი ფრაზა პავლე მოციქულისა, რომ თავის ერთ ეპისტოლეში პავლე მოციქულს, რომ ეკლესიისაგან თავად ანგელოზებით სწავლობენ რაღაცებს, მათ შორის ღვთის განკაცების საიდუმლოებას. და აი ეს მომენტი, რომ პირველად ამოვიკითხე ეს როგორც ქნარი მომართა იოანე ღვთისმეტყველმა თავისი თავი, ხო ეს რაღაცაც პირველი გულს ესე მომხდა, იმიტომ რომ სული წმინდა ადამიანებს ეძებს. სხვათა შორის აი წარღვნის დროს, როდესაც ნოეს ისტორიას ვიხსენოთ ჩვენ, იქ საოცარი პატარა მომენტი არის, როდესაც ნოე კიდობნიდან ტრედს გააფრინს. ტრედი ზოგადად სული წმინდის სიმბოლო არის და რასაკეთებს ეს ტრედი პირველად მიფრინავს, ვერ პოულობს დასაყრდნეს, ანუ ფეხის დასადებს და უკან მობრუნდება. და ცოტა ხანში რო კიდევ გააფრეს ამ ტრედს, მერე ზეთისხილის რტო მოაქვს. და ცოტა ხანში კიდევ რო გააფრეს, ეს ტრედი აღარ მობრუნდება და ეს სამი მოქმედება ეკლესიის მამის განმარტებულია როგორც სული წმინდის მოქმედება, იმიტომ რომ სული წმინდა ეძებს ადამიანში დასაყრდენს. და ეს დასაყრდენი თუ ადამიანში ეს გული არ არის მოწყალებისაგან განწყობილი, თუ გული სასტიკი არის, სული წმინდა გვერდ ჩერდება. ამიტომ არის სული წმინდა კვლავ მერე ტოვებს
იწვევს ადამიანს, მაგრამ თუ ადამიანში პატარა მოწყალების თვისება გაჩნდა და ზეთისხილის რტო ეს არის. როგორც ნაყოფი ესე თუ დაინახა სულიწმინდა, მე სულიწმინდა ადამიანში უკვე ნაყოფების გაზრდას ცდილობს და საბოლოო ჯამში მკვიდრდება ეს სულიწმინდა ადამიანში და სულიწმინდის მადლით შემოსილი ადამიანები კიდევ სულ სხვაგვარები არიან, იმიტომ რომ ისინი სხვაგვარ ნაყოფს აღმოაჩენენ. მამა ირაკლი, გარდა იმისა, რომ ჩვენ თქვით, რომ ღვთისმეტყველი ეწოდა, რა თქმა უნდა, ნებისმიერი მოციქული, ნებისმიერი წმინდანი, მოწამეები ყველა სიყვარულისკენ იყვნენ მიმართული, მაგრამ ასევე ეწოდება სიყვარულის მოციქული და მან ივანე ღვთისმეტყველის ცნობილი ფრაზა ღმერთი არის სიყვარული, ხო? ესეც მნიშვნელოვანია, რომ უწოდებს სიყვარულის მოციქულს. ხოთაშორის მის მოუწმინდესობამ თქვა ერთხელ, რომ აი ჩვენ ვთხოვოთ ივანე ღვთისმეტყველს, რომ სიყვარული დაგვაჯილდოს, სიყვარული გვასწავლოს, სიყვარული შეგძინოს. აი საოცარი, ხო ესეც სულიწმინდის სულიწმინდის მისცა თავისი თავი, ხო ესეც შემთხვევითი არ არის, იმიტომ რომ მისი გაზრდა ამ საქმეებაშიც მოხდა. თქვენ გახსოვთ ესეთი მომენტი არის, როდესაც ერთხელ მაცხოვარი თავის მოწაფეებთან ერთად მიდიან ესე იგი გაივლიან სამარიას და ქადაგებით და სამარიტელები არ მიიღებენ მაცხოვარს და მაშინ ივანე და იაკობი ეხვეწებიან რომ მოდი უფალო ვილოცოთ რომ ცეცხლი გადმოვიდესო აქაო და დაიწვანონ ისინი როგორცო ელია ილოცავ და გადმოვიდა ცეცხლი რა თქმა უნდა ეხლა ის მათ ქრისტე უყვარდა და ქრისტეს ერთგულების გამოხატავდა და ეს ვერ აიტანეს როგორ შეიძლება რომ ეს ჩვენი მოძღვარი ღვთაებრივი მოძღვარი მათ არ მიიღეს და საოცარ სიტყვას ეუბნება მაცხოვარი რომ თქვენ არისთ რასულისანი ხართ იმიტომ რომ ზეკაცის არ მოვიდა იმისათვის რომ ეს სამყარო დასაჯოს არამედ რომ ადამიანების სულები მოიპოვოს და სხვადასხვა აი ეს ქრისტეს სიყვარული გახდა საშუალება იმისა რომ მე მასში აღმოცენებული იყო საოცარი სიყვარული ადამიანების და ყვებიან საოცარ მაგალითებს ივანე ღვთისმეტყველის აი სიყვარულისა იმიტომ რომ ერთხელ ესეთი ფაქტი არის მოთხრობილი მის ცხოვრებაში რომ მოაქცია ახალგაზრდა ჭაბუკი და როდესაც და ეს ახალგაზრდა ჭაბუკი საოცარი მოშოვნე იყო ქრისტეს მსახურებაში და გადის რაღაცა პერიოდი მას ივანეს მოუწია ამ ასიის მხარის დატოვება და მიდის საქადაგებლად სხვადასხვა რაიონში და ეს ჭაბუკი რომელიც დატოვა თავის ქალაქში რაღაცით შეცოდავს, მე ეკლესიაში მოსვლა შერწყება და საბოლოო ჯამში ცუდ წრეში აღმოჩნდება და საბოლოო ჯამში აღმოჩნდება აი ამ ყაჩაღთა მეთაური. და როდესაც ივანე გაიგებს რომ ესე იგი მისგან მოქცეული ადამიანი ყაჩაღთა მეთაური იწყებს მის ზევნას და როდესაც იპოვის ეხვეწება ოღონდ შენ ეკლესიაში დაბრუნდი ღმერთის წინაშე მე გაგიხდები თავდებად რომ შენ ყველანაირი ცოდა გეპატება და ისე შეძრავს აი მოხუცი ადამიანის ეს სიტყვები რომ ეს ადამიანი ეს ჭაბუკი კვლავ ქრისტეს ეკლესიის ერთგული შვილი გახდება აღსარებელი ამ შემთხვევაში არის რომ ცოდებს აღიარებდა არამედ აღიარებელი ქრისტეს სარწმუნოებისა და სახარებაში არის ივანეს სიყვარულის კიდევ ერთი საოცარი პატარა ფრაგმენტი მოთხრობილი ამას შეიძლება არ ვიცი ყურადღებას აქცევთ თუ არა ჩვენი მსმენელები მაყურებლები აი როდესაც მაცხოვარი არის მაცხოვარ შეიპყრობენ პეტრე და ივანე მაცხოვრის გვერდში არიან ხო და ცნობილია რომ ხა პეტრემ უარყო მაგრამ მაცხოვარი და მიუხედავად ამისა რომ ეს მძიმე ცოდვა ჩამოვა და მძიმე დანაშაული მოხდა პეტრე მოციქულის ცხოვრებაში მოციქული და რისხს არ გააქშორებია პეტრე მოციქული ყველა მოციქულებთან ერთად არის და როდესაც მარია მაგდალინელი მიდის მაცხოვრის საფლავთან და ნახულობს ის ცარიელი არის ხო ყველასაკეთებს გამურვის და იბუნება მოციქულებს რომ საფლავი ცარიელი არის და პეტრე და ივანე გარბიან საფლავთან და რასაკეთებს ახლა ივანე პირველი მიიბინა ამ საფლავთან და შევიდა და შეიხედა და შევიდა საფლავში პეტრეს დაელოდა რატო რომ აი მიუხედავად იმისა რომ აი ვიცოდა რომ მან ეს მძიმე ცოდვა ჩაიდინა არ უნდა რომ აი ეს რაიმეთი ეგრძო რომ ის ნაკლული არის ამ მოციქულებში პირველ ეს სიყვარულის ეს გამოხატულება ეკლესიის მამათაგან ხაზგასმულია რომ აი ეს მზრუნვა და შემცოდე ადამიანის მიმართ რომელსაც რაღაცი დააშავა და არ ღმერთი მაინც მიმტევებელია და მოწყალი არის მისთვის აი ეს გამოიხატა მის აი ამ საქციელში პატრონას აი პატარა საქციელში
დღევანდელმა თანამედროვე ადამიანმა, ქრისტიანმა როგორ უნდა აღიქვას იოანე ღვთისმეტყველის ცხოვრება, მისი მოღვაწეობა, მისი დარიგებანი, ასე ვთქვათ და როგორ უნდა გაიაზროს მისი სახარება, მისი მიერ მოწოდება. იცით როგორ არის ჩვენ ხო გავიაზრეთ რა წმენა გვაქვს რომ ჩვენ ვემზადებით მარადიულობისათვის. ამიტომ იოანეს ცხოვრება მაგალითი არის იმით რომ ესე იგი თუ კი მის ცხოვრებაში მოხდა და ეს გაიზარდა აი ამ სიყვარულამდე ესე იგი ჩვენ ცხოვრებაში შესაძლებელია იმიტომ იგივე ქრისტესთან გვაქვს ჩვენ ურთიერთობა იგივე სული წმინდა მოქმედებს ჩვენ ცხოვრებაში რომელიც ზრდის ადამიანებს უბრალოდ პრობლემა ერთი ის არის რომ აი ღმერთი ეძებს განწმენდილ გულებს რატო არის რომ სახარებაში არის რომ მოწაფე იგი რომელი უყვარდა იესოს რატო ღმერთს ყველა სხვები არ უყვარდა მაგრამ აი ნახეთ როგორ არის პავლე მოციქულის და თვითონ სახარებაშიც არის მოთხრობილი ხაზგასმული რომ საღვთო მადლი როგორც მზე ისე დანათის ყველა ადამიანს მზე სხივი ეფინება ცოდვილსაც და ეფინება მართალსაც ეფინება ყვავილსაც და ეფინება ბოდიშა ნეხვსაც მაგრამ ადამიანის თქვა ყვავილს თუ მზე დაენათება უფრო კეთილსურნელებას გამოსცემს სიმყალეს რო დაენათება უფრო მეტ სიმყალეს გამოსცემს ხო გული არის მთავარი რომ თუ ადამიანი თქვა თავის გულს ეცდილოს რომ განწმინდოს მაშინ ეს სიყვარული და ეს სათნოები უფრო მეტი მრავლდება ადამიანის ცხოვრებაში სასიცოცხლო მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ესე იგი ხო როგორც წეღან თქვით რომ მაცხოვარი ამბობს არა ყოველმა რომ არ ქვას უფალო შევიდნენ ისინი სასუფეველოსაცაც არამედ რომელმაც შევიდნენ ზეცერი მამის ნება ყავს და რა არის ხა ზეცერი მამის ნება რომ ჩვენს შორის იყოს სიყვარული სიყვარული იყო და არა მოჩვენებითი არა თქვა უბრალოდ სიტყვით იმიტომ რომ ეს ძალიან მარტივი გახდა სიტყვა მიყვარხა საქმით გაკეთებული აღსრულებული სიყვარული საქმე რომელიც არის თავგანწირული და ესე იგი იოანე ღვთისმეტყველი ამის მაგალითი იყო ჩვენც ესე იგი უნდა ვიყოთ რომ ვალდებულებად გვაქვს რომ ეს სიყვარული გულში მოვიპოთ ეხლა წარმოიდგინეთ ადამიანი თქვა ვიხწვის სასუფევლისათვის და უსვად აღმოჩნდა რომ სასუფეველში დამხდა ის ვიც მე არ მიყვარდა ახლა როგორი უნდა იყოს ჩემი ქვეყანაზე ადამიანთან ერთად ცხოვრება ხო ამიტომ მე უნდა მოვასწრო ამ ქვეყანაზე ადამიანების მიმართ ესე გულის გაკეთილშობილება გულის შეცვლა და ეს ყველაფერი შესაძლებელია სხვადასხვა ახლა იოანე ღვთისმეტყველს აქვს ნათქვამის თავისი კათოლიკების სოლეში რომ ვინც ოიძახისო რომ ღმერთი მიყვარსო მაგრამ საკუთარი მოყვასი ზულსო მათყუ არა არის იმიტომ როგორ შეიძლება ღმერთი გიყვარდესო მოყვასი გძულდეს მაგრამ ფაქტი ეს არის რომ ღმერთის მეშვეობით არის და საშუალებით არის რომ მოყვასით შეიყვაროს. ეხლა მე ჩემს რაღაცა ბრძოლები რომ მქონია სულიერი ბრძოლები თქვა ადამიანთან მიმართებაში ყოველთვის ეხლა დავფიქრდები ხოლმე რომ კაი თქვა მე ადამიანს ვბრაზობ მაგრამ და ღმერთი როგორ უყურებს ეხლა იმ ადამიანს და წარმომიდგება ხოლმე თქვა და ჩემი შვილები თქვა ერთი შვილი რომ მეორეზე ბრაზობდეს ეხლა მამის გული როგორ შობლის გული როგორ იქნება თქვა აბა შეიძლება ერთი დავნაშავია მეორე მართალია მაგრამ ჩემი სურვილი და ჩემი აი როგორც მშობლის ზრუნვა იქნებოდა რომ მათ შორის სიყვარული არსებობდეს და ამაზე ვიზრუნებდი თქვა ან რაღაც შევაგონებდი და ღმერთიც ესე მოგონდეს რომ ცდილობს რომ ადამიანებს შორის რაღაც სიყვარული გამრავლდეს მაგრამ მეორე კიდე საოცარ საშუალებას გვაძლევს რომ ღმერთი რომ ეხლა თუ ადამიანი ღმერთს შეიყვაროს და ღმერთი უნდა გვიყვარდეს იმ პირველში იმ სიკეთებიდან გამომდინარე რა სიკეთებსაც ჩვენ ცხოვრებაში აღასრულებს ხო ეხლა წარმოიდგინეთ რომ თქვენთვის საყვარელმა ადამიანმა ეხლა ჩვენ რევლი რომ მოდის ხოლმე რაღაცა ის სიყვარულის თემას ესე ვახსნი რომ თქვენთვის საყვარელმა ადამიანმა თქვა და იყო ძალიან საყვარელი მაგითაც თქვენთვის რომ თავი გაწირული ისეთ ადამიანს საკუთარი შვილი რომ დაგიტოვოთ თქვენთან სახლში სიტყვას და ეს შვილი ყირაზე გადადის ეხლა ჩვენ მოსულ ადამიანს ვეკითხები აი ასე ამ ბავშვს ისევე გაუბრაზდებოდი როგორც საკუთარ შვილს გაუბრაზდებოდი არა მეუბნება რატო იმიტომ რომ ჩემთვის იმ იმ ბავშვთან მიმართებაში შუაში ჩემი საყვარელი ადამიანი გასთან ანუ საყვარელი ადამიანის პრიზმიდან უყურებ ჩვენ იმ ბავშვს ხო ეხლა წარმოიდგინე ყველა ადამიანს შორის ქრისტეს პრიზმიდან რო უყურებ და თუ ყველა ადამიანი ქრისტესი არის და თუ ქრისტე ჩემთვის ძვირფასი არის მაშინ მე მზად უნდა ვიყურო ეს ადამიანის ჯერ ავიტანო იმიტომ რომ ატანა მოთმინება პირველ რიგში აუცილებელია მაგრამ ნელ-ნელა როცა ადამიანი თქვა ღმერთთან ურთიერთობს ღმერთი ადამიანის გულს სიყვარული დაჯილდოვებს და ეს მამები ხოლმე რომ ესე იგი თუ ადამიანს სიყვარული არ გაგაჩენია მეორის მიმართო სიყვარულის აქტი მაინც აღასრულე თქვა ისე მოემსახურე ისე
გააკეთე, როგორც სიყვარულის შემთხვევაში გააკეთებდი და ღმერთი აი შემგულს აუცილებლად დააჯილდოოსო სიყვარულისთვისებით. შეიძლება ვთქვათ შეიყვარო ასე ვთქვათ ხო მთელი გულით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არც ისე არ უნდა მოექცე, როგორც არ გინდა რომ შენ მოგექცე. აი ეს ეტაპები არის, მაგრამ ხო ჩვენ ხო ვიცი და ეკლესიის მამათა ცხოვრებაში რომ რა სიყვარულის საზომს აღწევდნენ. მაგალითად აი დღეს რომ მოვდივდი უცბად რაღაცნაირად რო ვფიქრობდი ის გამახსენდა მაკარი დიდის ცხოვრებაში არის თუ არ ვცდები ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი ეგვიპტელი მამის ცხოვრებაში არის თავის მონასტერში მიართმევენ წინამძღვარს მიართმევენ ყურძნის ერთ მტევანს და ეს წინამძღვარი ადგება და სხვას მისცემს, სხვა მოწაფეს მისცემს და დღის ბოლოს ეს მტევანი კვლავ მასთან დაბრუნდება, იმიტომ რომ ყველას უნდოდა რომ მოყვას ისათვის ეს სიყვარული ამით ყურძნის ამ მტევანით გამოეხატათ. ხედავთ, აი ეს სიყვარული და ხა პაისიათონელის ცხოვრებას და კიდე თანამედროვე ცხოვრებასაც გადახედავთ, ხო, ნახავთ რომ აი სიყვარულის საზღვარია, პირველად მამა პაისის წინ ჩამოვარდა ხელში რო წავიგეთ ვერ გავიგე, იმიტომ რომ მამაო რას იტყვიოთ, რას გეუბნებოდეთ თქვენი გული და ჩემი გული მეუბნება რომ დაიჭერიო, ნაწილებათო და ადამიანს დაურიგეო შენი გული. ანუ ეს სიყვარული უნდა დიდი იყო მაშინ რომ ესე იგი ეს მისი გული ვერ ითმე და ვიღაცის თქვა წუხარი, ვიღაცა რო წუხარი იყო, ვიღაცა რო ცუდად იყო და ეს ქრისტეს ეკლესიაში ეს შესაძლებელი არის. მამა ირაკლი ისევ დაუბრუნდეთ წმინდა ღვთისმეტყველს არ შეიძლება არ შევეხოთ მის გამოცხადებს. ხოთაშორის გვირჩევენ განმარტებლები, წმინდანები, მამები, რომ აი ახალ მოსულ ადამიანს ეკლესიის ჯობიოჯერ გაიცნოს სხვა რამეს და მერე წაიკითხოს, იმიტომ რომ შეიძლება საშიში იყოს. გამოცხადებაც, რომელიც ასევე მას უკავშირდება გარდა სახარებსა და ეპისტოლებისა, აპოკალიფს რო ვეძახით, სადაც საოცარი მნიშვნელობის ტექსტია მოთხრობელი. ცხადია, ამას ცალკე გადაცემები სჭირდება, მაგრამ აუცილებლად ვახსენოთ, იმიტომ რომ უკავშირდება წმინდა ივანე ღვთისმეტყველს. ესე იგი, პირველი რაც თვალშისაცემი არის, აი ამ აპოკალიფსში და ეს ხო გამოცხადება ხო მისი ერთ-ერთი გადასახლების დროს იქნა დაწერილი, კუნძულ პატმოსზე დაიწერა ეს გამოცხადება. სხვადასხვა ეკლესიის, როდესაც ეკლესიის მამები ახალი აღთქმის კანონს, ანუ რომელიც წიგნები უნდა შესულიყო აი ამ ახალი აღთქმის წიგნებში და რომელი არ უნდა შესულიყო, ერთ პერიოდი ცოტა იმათი თulidan რომ შეიტანა თუ არა იოანეს ეს გამოცხადება, ნამდვილად მისტიური იყო, ნამდვილად ზოგი გონებისათვის ბოლომდე ჩაწვდომა რთული არის, ნამდვილად გასაზრებლად რთული არის, იყო ლაპარაკი თქვა არ შეიტანათ, მაგრამ საბოლოო ჯამში მოხდა მაინც მისი აი ამ წმინდა წერილის კანონში შეტანა. არ იკითხება ჩვეულებრივად და ეს თქვა როგორც საკითხავი და იკითხება ძირითადად დიდ მარხებში ხოლმე მონასტრებშიც და მაგრამ წერია თვითონ ნეტარი ამ წინეს წამკითხველი და პირველ თვალშისაცემი არის აი საოცარი მაცხოვრის ეს სახე რომ მისი ბაგი და მისი პირიდან ორლესული მახვილი გამოდის. ანუ ჩვენ მიჩვევთ ქრისტეს, აი რო უყურებთ ხატებში ლამაზად გამოსახულს შვილი და ამ დროს აპოკალიფსში მაცხოვრის სულ სხვაგვარი სახე არის. ანუ კი არა დამცირებული, არა თქვათ რომელიც მოვიდა რომ შეერიგებინა და თქვათ თავიდან ისე რომ მოდის როგორც უკვე ბატონი, რომელიც ამ სამყარო უნდა განსაჯოს. და ის საოცარი კიდე 7 წერილი, რომელიც 100 ეკლესიისადმი 107 ეკლესიისადმი არის მიწერილი. ესე იგი ზოგიერთი განმარტებით ეს არის ეკლესიის 7 პერიოდი, მაგრამ მარტო ეკლესიაზე არ ადამიანის სულიერ მდგომარეობასაც აშება მიესადაგოს და ძალიან ერთ-ერთი სიტყვა, რომელიც ყოველთვის მკაცრად ხდებოდა ხოლმე გულთან ეს იყო, რომ გაიხსენეო საიდან სად დაეციო, გაკეფო რომ მე მიერდგულიო, მაგრამ ეხლაო ჩვენო პირველი სიყვარული დატოვეო და დაგიტოვებ პირველი სიხარულიო. გაიხსენე საიდან სად დაეციო, შეინანეო, თუ კი მოვალ ადრე და შენს ადგილიდან გადაგაყენებო. ერთ-ერთი ეკლესიისადმი მიმართული ეს წერილი ესეთი არის და ყველაზე საშინელი კიდე რომელიც იქ არის ამ ეკლესიების მიწერილ წერილში არის ამოკითხული ეს არის მაცხოვრის ხილება ნელთბილობაზე, რომ აი შენი არც იქეთ ახარ არც ცივი ხარ, არც ცხელი ხარ, ნელთბილი და შენი ნელთბილობა საძაგილოა, იმიტომ რომ ჯობოდა რომ ან ისეთი ყოფილიყავან ასეთი. და ყველაზე ძვირფასი რაც მე აი ამ აპოკალიფსში ხა ვიღაცის ეს არის სამყაროს ტრაგედია, სამყარო სრულდება. რეალურად ეს არის სამყაროს ფერის ცვალების
შესახებ მოთხრობა, რომ სამყარო ფერი უნდა იცვალოს. ჩვენ კი ამ ქვეყანაზე ტკივილები გვექნება, განსაცდელები არ მოკლებია ქრისტეს ეკლესიას, მაგრამ ეკლესიის სიდიადე ეს არის, რომ რაც არ უნდა თქვათ, ვიღაცა აღდგეს მის დასამხობად, თვითონ ემხობა, იმიტომ რომ ეს ეკლესია ქრისტესი, თვითონ ქრისტეზე არის დაფუძნებული და ყველაზე ძვირფასი რაც მე და ნუგეშად მაქვს, აი რაც ამ წიგნით ეს არის ზეციური ლიტურგია. აი მე ხანდახან ადამიანები რომ მოდიან და თქვათ, აი ლიტურგიის ფიქრობენ თქვათ რა ელოდება და აინტერესებს თუ ზეცაში რა ელოდება ადამიანს. ვუჩვენოთ აი კითხოს აპოკალიფსის ეს გამოცხადების ეს მესამე მეოთხე თავის თუნდაც რომ იქ არის აღწერილი საოცარი მსახურება ზეციური და ჩვენ ხომ ამისთვის ვემზადებით ახლა და ვემზადები და ხანდახან ადამიანი რომ აქ ამ ქვეყანაზე რომ მსახურებაზე დასწრება ეზარება, ლოცვა რო ეზარება, ვეუბნები რომ რო გარდაიცვლები, უნდა ეს გველოდება წინ და ჩვენ აქვე უნდა მოვასწრო ეს ყველაფერი, ეს გვასწავლა იოანე ღვთისმეტყველი. ახალი ცა და ახალი მიწა, დიდი მადლობა. ამოუწურავია, ამოუწურავია, ცხა, დიდი მადლობა, შეგახსენებთ, რომ ეს არის იოანე ღვთისმეტყველის ხსენება და თემასთან დაკავშირებით გვესაუბრებთ და დიდი ღომში მდებარე წმინდა 100,000 ქართველი მოწამის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი ირაკლი დუმბაცა. ამასობაში 9 საათი შესრულდა, ერთად აღვავინოთ ღვთისადიდებელი ლოცვა და დაგიბრუნდებით შემდგომ გადაცემის სხვა სტუმართან ერთად. ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალემე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანემე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მეუწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხურომე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე. მას მინომე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა.
რამე თუ უკეთ უმცა გენება მსხვერპლი შემცა მეტირა არამედ საკვერთხი არ აგთნდეს მსხვერპლი ღმრთისა არს სული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმა არა შეურაცხყოს კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო გრძელდება ერთხელოვნების დილა, დავბრუნდეთ იმისათვის, რომ ერთად გავიხსენოთ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი გმირები, რომლებიც 1923 წლის 21 მაისს დღევანდელი ვაკის პარკის ტერიტორიაზე დახვრიტეს. მათ შორის იყო გენერალი კოტე აფხაზი და მოდით ახლა ერთად ვნახოთ ვიდეო კოლაჟი და შემდგომ უკვე დაგბრუნდებით გადაცემის სტუმართან ერთად. მე ვკვდები სიხარულით, რადგან ღირსი რა ვხდის სამშობლოს სამსხვერპლოზე ზვარაკად მიტანისა. ჩვენი სიკვდილი გამარჯვებას მიუტანს საქართველოს. ეს სიტყვები გენერალ კოტე აფხაზს ეკუთვნის, საქართველოს ეროვნულ გმირს, რომელიც ჩეკისტებმა 1923 წელს მის 14 თანამოაზრესთან ერთად დახვრიტეს. სამშობლოს დამოუკიდებლობისთვის მებრძოლის სამხედრო ცენტრის 15-ვე წევრის სასიკვდილო განაჩენი სისრულეში მოიყვანეს, ზუსტად ამ ადგილას, დღევანდელი ვაკის პარკის ტერიტორიაზე. მიუხედავად საქართველოს მთავრობის ემიგრაციაში წასვლისა, 1921 წლის თებერვლის შემდეგ, როგორც ქვეყნის შიგნით დარჩენილი, ისევე საქართველოს საზღვრებს გარეთ მყოფი პატრიოტები არ წყვეტდნენ ბრძოლას საქართველოს დამოუკიდებლობისთვის. მე-20 საუკუნის 20-იან წლებში შექმნილი იყო სხვადასხვა წინააღმდეგობის ჯგუფები, რომელთა მიზანი საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვება იყო. ამ მხრივ განსაკუთრებით მნიშვნელოვან ჯგუფს წარმოადგენდა დამოუკიდებლობის კომიტეტის სამხედრო ცენტრი. ხალხის მხედრულ დარაზვასა და აჯანყებისთვის მზადებას ქაქუცა ჩოლოყაშვილთან ერთად ხელმძღვანელობდა საქართველოს დამოუკიდებლობის აქტის ტექსტის ავტორი, თბილისის უნივერსიტეტის ერთ-ერთი დამფუძნებელი, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალის აღდგენის თანამონაწილე, წმინდა ილია მართლის დიშვილი კოტე აფხაზი, მაგრამ მოღალატემ შეთქმულნი გასცა. კოტე აფხაზთან ერთად ჩეკისტებმა 1923 წლის 21 მაისს დახვრიტეს გენერალური შტაბის წევრი გენერალი ალექსანდრე ანდრონიკაშვილი, გენერალი ვარდენ წულუკიძე, პოლკოვნიკი როსტომ მუსხელიშვილი, პოლკოვნიკი გიორგი ხიმშიაშვილი, პოლკოვნიკი ელიზბარ გულისაშვილი, პოლკოვნიკი ალექსანდრე მაჭავარიანი, პოლკოვნიკი დიმიტრი ჩრდილელი, როტმისტერი სიმონიკა ბაგრატიონ მუხრანელი, როტმისტერი ფარნაოს ყარალაშვილი, ლეიტენანტი ლევან ლელო კლიმიაშვილი,
სამხედრო მოხელე ნიკოლო სანდუკელი, იასონ კერესელიძე, სიმონ ჭიაბერაშვილი და ივანე ქუთათელაძე. ზედი პაგეგული დღე ერთის ხრი, თუმცა რაღაცნაირად თან სიამაყით ივსები, ბუნებრივია სევდათ კივილი ახლოს, მაგრამ ისევ სიამაყით, როცა ესეთი ადამიანები იყვნენ, ყავდნენ და რომელთა მხრებზეც, რომელთა სისხლზეც, რომელთა გმირობაზეც გასჩვენი ქვეყანა და ცხადია ჩვენ ყოველთვის დიდ პატივს მივაგებთ მათ. დღეს კი კიდევ ერთ შესანიშნავ ადამიანს გავიხსენებთ, რომელსაც წარმოუდგენელი სიყვარული ჰქონდა და დატოვა კალოდონი სოფიკო ჭიაურელი, რომელსაც დღეს 88 წელი შეუსრულდა. არსებობენ ხელოვანები, არსებობენ ადამიანები, რომლებსაც შეგვიძლია ჩამოთვალოთ მისი საქმეები, მისი დამსახურება, მაგრამ შეიძლება სახელიაგვარი ახსენონ და აღარც იყოს საჭირო მოყვე ვინ იყო და რა იყო და რა თქმა უნდა სოფიკო ჭიაურელი მათ რიცხვშია. მას კი გავიხსენებ ჩვენ სტუმართან ერთად კინომცოდნე, ხელოვნებაცოდნეობის დოქტორი ქეთევან დრაპაიძე. დილომშვიდობის ქეთევან, მადლობა სტუმრობისათვის და მოგესალმებით. წოდება ხო იყო ხალხო არტისტის, მაგრამ აი შეიძლება ზოგს ქონდა და უბრალოდ მიენიჭა, იმიტომ რომ რაღაც წლების მერე ეძლეოდა და აი მართლა სახალხო არტისტი თუ ვინმე იყო სოფიკო ჭიაურელი, რომელიც უყვარდა ყველას და მე ანონსში აღნიშნე რომ სურო სცენაზე არ ყოფილიყო და კინოში და უბრალოდ მაღაზიაში შესულიყო ან ბაზარში, იყო კინოც იყო, თეატრიც იყო და ერთსახიობის თეატრიც იქვე დადიოდა სოფიკოსთან ერთად. უდაოდ, არა მარტო საქართველოში, სხვათა შორის ყველგან მეზობლად ქვეყნებში, სადაც კი რაიმე გაუკეთებიან, ერთი ეპიზოდითაც კი დაუმახსოვრებია მაყურებელს, როგორც წესი ის ყველას უყვარდა, იმიტომ რომ მრავალმხრივ ნიჭიერი ადამიანია. და აქვე დავდ ერთ კითხვასაც ვიტყვის ქეთევან და დარწმუნებული ვარ ამას ვიტყოდი თქვენს, რომ თან არ დაგვაუწეს რა ოჯახის შვილია, რა ვისი შვილია, ვერიკო ფარდის და თვით დამკვიდრება ასეთ გარემოში. გამოходит დამოუკიდებლად სოფიკო იყო. დიახ, რა თქმა უნდა, თვით დამკვიდრება პროფესიაში ამას გულისხმობს საოცრად რთულია. მით უმეტეს იმ ფონზე და იმ გარემოცვაში, რომელიც არა მხოლოდ ოჯახიდან, არამედ იმ თაობის მსახიობებს გულისხმობ, აი ამ გასაოცარი ანტურაჟიდან ყავდა და ჰქონდა მას ეს სივრცე იმისთვის, რათა საკუთარი ნიჭის რეალიზება, თავის რეალიზება ცოტა რაღაც სხვა რაღაცებს უკავშირდება და მოდით არ ვიტყვი ასე. და თან იცით რა შეასაქმე საქართველოშიც და ზოგადად ყოფილ საბჭოთა სივრცეშიც სულ თითზე ჩამოსათვლელი არტისტები იყვნენ, ვისაც ამდენად თვითმყოფადი მიდგომა ახასიათებდა კინოსამსახიობო პროფესიისადმი. ახლა კინოსამსახიობოს ხაზს უსვამ, იმიტომ რომ ის კინოსამსახიობო ფაკულტეტის კურსდამთავრებული გახდათ გიკის და მაშინვე სხვათა შორის, როდესაც სრულად ახალგაზრდა ოთარ იოსელიანმა შეამჩნია და მოიწადინა, რომ მის საკურსო ნამუშევარში აკვარელში ეთამაშა, მაშინვე გამოვლინდა ხალბატონი სოფიკოს ეს საკმაოდ უცნაური თავშეკავებისა და ემოციათა ამოფრქვევის აი ეს თანმიმდევრული და ხანდახან აი ეს სპონტანური, ძალიან საინტერესო ინტუიტიური ნიჭი, რომელიც მას შემდეგ ყველაფერში გამოადგა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მართლა ძალიან ჭრელი გალერეაა მისი კინოსამსახიობო როლებისა, რაც ჩვენ შემოგჭა, რა თქმა უნდა, ბევრი რამ მაყურებელმა, მოკლემეტრაჟიანი, მოკლე ფორმატის ფილმებიდან შეიძლება არც იცის და არც ახსოვს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ საკმარისი არ არის იმისათვის, რათა მომავალ თაობებს გადაეცეს, ხო? თუნდაც ყოველსათვის საყვარელი ჩვენი ეზოდან დავიწყოთ, იქ სადაც ის მართალი გითხრათ, აი იმ გარემოცვაშიც კი, რომელიც საკმაოდ საინტერესოა და ასამახსოვრებელია, უფროსი თაობის მაყურებელში რაღაცა სრულად უნიკალურ განცდებს აღძრავს, იქაც კი გახდათ აი ამ თავისი სიხალისით სიწრფელი სხვათა შორის, რაც აუცილებელია ამ პროფესიისთვის ალბათ დამერწმუნებით, იმიტომ რომ რაღაც ეტაპზე ასეთი პერსონაჟები, აი წარსულიდან სოციალისტური კინოდან გადმოსული, ცოტა არ იყოს სტატიური სახის საწინააღმდეგოდ მიდიოდნენ და სწორედ ასეთია მისი არაჩვეულებრივი გმირი. სავსე ამ რაღაც ახალგაზრდული განცდით, სავსე იმ გულწრფელობით და უშუალობით, რომელიც თითქმის ყველა როლს ახასიათებდა, სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ეკრანზე ძალიან მნიშვნელოვანია
მით უმეტეს ამ პერიოდის კინემატოგრაფისთვის და აი იმ ნეორეალისტური ესთეტიკის რაღაც ნიშნებით და მატარებლებით, რომელიც მოიტანა მან ქართულ სცენაზე როგორც მსახიობი. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის გამომდინარე იქიდან რომ მიიტანო ყველაფერი ისე როგორც თქვა შენ გესაღება რეჟისორს ესახება, მაგრამ ეს გულწრფელობა არის ყველაზე მთავარი ალბათ რომელსაც მაყურებელი ასე ძალიან აფასებს. ნუ ერთი რომ აფასებს, მეორე ამას ყველაფერს მაყურებელთან ურთიერთობის და აი ამ უხილავი ურთიერთობის ნიშანი ატყვია და ძალიან მნიშვნელოვანია. დიახ, იმიტომ რომ აი ბატონი კახა დამეთანხმება ალბათ ხა ბუნებრივია სცენაზე მდგარი მსახიობი ამას მოკლებული არ არის და იქ სულ სხვა ურთიერთობის ნიშანი და ძაფი მევა და ეკრანზე მსახიობი თავისთავად იზოლებულია, რომ ეს ყველაფერი თავის წარმოსახვაში გააცოცხლოს და გარდა ამისა ის სრულად უჩინარ მაყურებელს მიმართავს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იცით ამ პირობითობაში სოფიკო ჭიაურელი როგორც თევზი წყალში ისე გრძნობდა თავს და ამის დასტურია ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფილმი საქართველოს კინოს ისტორიაში, ქართული კინოს ისტორიაში, ეს გახლავთ რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებზე, სადაც მან სხვათა შორის თუ დაუშვათ და რაღაც აი ამ თანასწორობის განცდის დაუშვათ რაღაცა პრობლემების, ქალთან დაკავშირებული თვითდამკვიდრების თემის რაიმე ნიშნით შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ყველაფერი განსხვავდა ქართულ ეკრანზე, მაშინ პირველი, რა თქმა უნდა, გახდათ რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებზე, თავისთავად იმიტომ, რომ სოფიკოს პერსონაჟში თავი მოიყარა არა მხოლოდ იმ პრობლემებმა, რომელიც აი აქ ნაწილ-ნაწილ დაყოფილი და ძალიან საინტერესო არის წარმოდგენილი, არამედ თავად მისი პერსონაჟია ყოველივე ამის მატარებელი. აი ამას გაუსვამ ხას, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მასში ამ ქალური სევდის სინაზის, ხანდახან ცოტა ისეთი ძალიან მტკიცე და გაუწონასწორებელი ხასიათის, ხანდახან ამ ემოციური ბარდნის, აი ყველაფრის ნიშნები შეიძლება მოვიძიოთ ის, რაც სჭირდებოდა იმ ეპოქის მაყურებელს კი არა, ნებისმიერ ათწლეულში დარჩება აი ამ ემოციური ნიშნის მატარებლად და მართლა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იცით, ამან რაღაცა აი ეს ერთგვარი ნიშა შექმნა ქალი მსახიობების ქართულ კინოში და ზოგადად კინოში, რომელსაც შეუძლია იყოს რამდენიმე ემოციის ერთად მატარებელი. რამდენიმე მნიშვნელოვანი ემოციის და არა ქვემოციის. ქართველი ქალი მსახიობებისთვის და არა მხოლოდ მათთვის თავისთავად. რა თქმა უნდა, ეს ერთგვარი ოსტატობის სკოლა ამ თაობის ერთგვარი ნიშანია იმისა, როგორ შეიძლება რომ ამ პროფესიისადმი განაგრძო შენი პროფესიული დამოკიდებულება, როგორ შეიძლება რა მიმართულებით განვითარდეს. მაგრამ ნუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ფილმში უბრალოდ ძალიან სავსეა მისი ეს მხატვრული სახე და ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ბუნებრივია. კეთი დამეთანხმები, რომ რა თქმა უნდა, ეხლა შეიძლება ბიჭი სხვადასხვანაირია, შეუძლებელი არსებობდეს, მაგრამ რაღაც არსებობის სახეები, ვინც განასახიერებს როლს, რომ ვერ ფიქრობ, რომ სხვა შეიძლება ყოფილიყო. ანუ ფუფალაში ვერაფერ წარმომიდგენია სხვა, ან ვერისუბნის მელოდიებში. მაგალითად, თავისთავად ვერისუბნის მელოდიებს და ფუფალას ორი ძალიან საინტერესო მახასიათებელი აქვს, როგორც კინო როლს. ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს პერსონაჟი იგივდება სოფიკო ჭიაურელთან. იგივდება, დღემდე იგივდება, გარდა იმისა, რომ ჩვენ ვერ წარმოგვიდგენია, რომ შეიძლება და სხვა ყოფილიყო ამ როლში. ამას კიდევ ისეთი შტრიხები და დეტალები აქვს შემატებული მისი მხრიდან, რაც წმინდა იმპროვიზაციული ხასიათისაა. მისეულია თავისთავად და სწორედ ეს ის ამბმას თავის დეტალებში და არაფერს რა თქმა უნდა აი გიმში ალბათ ერთი მცირე შეფასება. ღმერთო ჩემო, რამდენი ბოროტია ამ ქვეყანაზე. თუნდაც აი ეს ინტონაციური, ხო? აი სრულიად უწყინარი და ამავე დროს მისი ხასიათიდან გამომდინარე, აი ამ პერსონაჟის ხასიათიდან გამომდინარე, შექმნილი ეს პატარა შტრიხი საკმარისია იმისათვის, რომ წარმოვიდგინოთ იმპროვიზაციის რა ხარისხზე შეიძლება ამ შემთხვევაში რომ ვისაუბროთ ისევე როგორც ვერისუბნის მელოდიებში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მისი გავლა, აი ეს გარბენა, ეს პლასტიკა, რომელიც სწორედ ამ პერსონაჟისთვის არის დამახასიათებელი, იგივდება ამ ფარდოს ფენომენთან, რა თქმა უნდა, რომელზეც ხშირად ლეგენდებს და თქმებს და თანამედროვე ურთიერთობაში აღმოცენებულ რაღაცა ანდაზებსაც კი აქვს ხოლმე ადგილი, კი მომისმენია მე ძალიან ხშირად, ძალიან სასაცილოდ იუმორით სავსე და თან ეს მისი სიწრფელე, იცით, გადამდები იყო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნუ არა მხოლოდ გარემოცვისთვის, არამედ ნუ იმ ადამიანებთან ურთიერთობაში, ვისაც მას უხდებოდა ყოფნა, ყველა ამბობდა, რომ მისი ენერგია და მისი ეს აი ახტაცების და ბავშვური
განცდის რაღაცა ნიშნები ყოველთვის გადამდებია და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გადასაღებ მოედანზე. ალბათ ამეთანხმებით, რომ არსებობენ მსახიობები, რომლებიც უფრო მეტად დასამახსოვრებელნი არიან, ვთქვათ, კინოროლებით, ვიდრე თეატრით, ხო, ასე ვთქვათ, ანუ თეატრში შესრულებული როლებით, მაგრამ აი ქალბატონ სოფიკოს როგორც თეატრში დადგმული ესა თუ ის პიესები, ვთქვათ, როლები წარმოჩენილი, რომელიც ასევე ძალიან დასამახსოვრებელი არის მაყურებლისთვის. კინოშიც ასე ერთნაირად ან ვერ იტყვი კინოში თუ თეატრში რომელში უფრო მეტად იყო რა თქმა უნდა თუმცა რა არის ეს ანუ რასთან გვაქვს საქმე ეს არის ალბათ განსაკუთრებული ნიჭი და განსაკუთრებული ოსტატობა კი პირობითობა და სხვადასხვა სპეციფიკაა თავისთავად და რა თქმა უნდა ჩვენ ამას ვითვალისწინებთ როდესაც ამაზე ვსაუბრობთ თუმცა მოდით მაინც ვიტყვი რომ ის თეატრალური ოჯახის შვილი იყო ამას მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა მისი პროფესიონალიზმის მიმართულებით არა მხოლოდ აი თეატრის სიყვარული რომელიც მას გააჩნდა ეს იყო სრულიად უპირობო ტრფობა თეატრისადმი თავისთავად და ამას ვერაფერი ვერ შეცვლიდა უბრალოდ კინო უფრო სწრაფად ახერხებდა მისი როგორც მსახიობის და ამ თვითმყოფადობის ეკრანზე დამკვიდრებას აი ეს სხვაობაა თავისთავად თორემ რა თქმა უნდა ის განსხვავებული იყო თეატრალურ სცენაზე რა თქმა უნდა მაყურებელს ახსოვს მისი როლები ძალიან კარგი ტრადიცია ჰქონდა ქართულ ტელევიზიას როდესაც სპექტაკლებს იღებდა სატელევიზიო თეატრი არ მაქვს ხედველობაში მხოლოდ აი გადაღებული სპექტაკლები და ნაწყვეტების სპექტაკლები და ამას გულისხმობ აი ეს საპოვნელა ახლა კადრებს აქედან უყურებ ჩვენ ეს დუში ავიძაღლია დღემდე ნახევარი ქართული ესტრადა იმ სიმღერას მის მიერ მოგონილ ტექსტთან მისი შეთხზული სარეთი მოგონილია არაფერი არ არსებობდა საამისო და მისი სარეთი რომელიც ნუ უნიკალურია ნამდვილად და გამონაკლისია ამ ხრივ იმიტომ რომ სხვათა შორის ვერაფერი ანალოგიური მე აი ამ პერსონაჟებში მახასიათებლებში რაღაცა ეთნიკური ნიშნებით ვერ ვიპოვე მე ვეძებდი ერთხანს და ვერ ვიპოვე კი ვერ ფოტოშოპს კეთილი დამეთანხმებით რომ რა თქმა უნდა არსებობდნენ და არსებობენ დიდი მსახიობები ან პროფესიონალები რომლებიც მართლა მწერლობებს ქნიან მაგრამ რაღაცა თვისებების გამო ხასიათის გამო შეიძლება არ ქონდეს ეს სიყვარული აი სოფიკოს როგორც მე ვიცი სამწუხაროდ მე ვერ მოახერხე მასთან არანაირი ურთიერთობა არ მქონია ისე მოხდა სამწუხაროდ თუმცა ვიცი ხალხი მოციცობდა და რო ვისმენთ რატომაც ქონდა ეს სიყვარული გარდა წინვალი როლებისა მისი უშუალობისა აი რო ნახავდე სიტყვაზე დღეს საპოვნელაში და ხვალ ნახავდე როგორ აგებს კაფელს თავის ხელით და გზილავს გააჩა რაღაც აი ჩვეულებრივე ყველა მხრივ რაღაცნაირად აი გამორჩეული იყო რაღაცა ზეიმი იყო ცეცხლი ჭიერი ადამიანისთვისება ეს რა თქმა უნდა რაღაცა წარმოუდგენლის შექმნა შეთხზვა და შემდეგ გაკეთება საკუთარი ხელით კი ნამდვილად ასე იყო ერთი რამ მინდა ვახსენო სხვათა შორის იშვიათია ფილმები და იშვიათია ნამუშევრები სადაც ის დედას ხვდებოდა გადასაღებ მოედანზე და ფილმი რაც კი ნახავს ვეღარ ნახავ კი უნდა დავასახელო ნუ ეხლა არაფერს არ ვიტყვი სხვა დანარჩენზე რაც ამ ხრივ ფასეულია ამ ფილმში მაგრამ არაჩვეულებრივია ის რომ მე ეს ყველაფერი მაგონებს რაღაც აი ბურთის თამაშს პროფესიული თვალსაზრისით, როდესაც იქმნებოდა რაღაცა გასაოცარი სივრცე, რომელიც ვერიკო ანჯაფარიძეს ეკუთვნოდა, აი ამ თავისი ექსპრესიული მოხუცი ქალბატონით კნეინათი, რომელსაც ყველაფერი რა თქმა უნდა თავისთავად სრულიად უნიკალური და გამორჩეული და აი ეს სოფიკოს ახალგაზრდა პერსონაჟი, ახალგაზრდა დაბნეული და ასევე გამორჩეული გოგონა, რომელიც აი ამ თავისი სიბრიყვითაც კი მომხიბულელია. იცით, თუნდაც არ გულისხმობს სიბრიყვეში არაფერს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის გამოუცდელი პატარა ქალია, რომელიც შემთხვევით და ბედის უკმართობით მოხვდა აი ამ ყველაფერში. გესმით და აი ეს ერთობლიობა და რაღაცა წარმოუდგენელი სიხალისე, რომელიც ამ ფილმიდან მოდის, ნამდვილად მე მგონი რომ ისტორიამ უნდა შეინახოს როგორც ერთ-ერთი უნიკალური მაგალითი იმისა, კინოსამსახიობო სკოლა როგორ იწრთობოდა თეატრიდან მოსული მსახიობები რა ასრულებდნენ ქართულ ეკრანზე და ქართული ეკრანიდან და პირიქით რა თქმა უნდა, აი ქართული ეკრანიდან წასული ეს უშუალობა შემდეგ რას ხმატებდა ქართულ თეატრს. სხვათა შორის აქ გამახსენდა და არ შემიძლია არ თქვა ქალბატონი სოფიკო გახდა ძალიან კარგი მსმენელი. ეს კიდევ ერთი ნიჭი
იყო მის. ნუ გარდა იმისა, რომ კარგად ცეკვავდა და ძალიან პლასტიური იყო და ბუნებრივია რომ ეს ყველაფერი ქონდა, არაჩვეულებრივი მსმენელი გახდათ. და სწორედ ამიტომ ძალიან ხშირად მისი აი ეს ერთი თეატრის მსახიობის სივრცე სახე იყო იმისა, რა ხდება ქართულ მუსიკალურ სივრცეში. აი გუშინმე და ქალბატონი დინი ვირსალაძე ვიხსენებდით ამას ყველაფერს, როგორ უხმობდა იქ, როგორ უსმენ, როგორ აწყობდა ამ საღამოებს, აი ხა მოუთმელად ველი 20-ში მის კონცერტს და ვფიქრობ, რომ სწორედ აი ეს წარმოუდგენელი სიყვარული მრავალფეროვნებისა მუსიკალური მიმართულებითაც გახლდათ ქალბატონ სოფიკო ჭიაურელის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ნიჭი უდაოდ. მადლობა, დიდი მადლობა ქეთევან, კინომცოდნე, ხელოვნებაცოდნეების დოქტორი ქეთევან ტრაბაიძე იყო ჩვენი სტუმარი, სოფიკო ჭიაურელს ვხსენებთ, რომელსაც დღეს 98 წელი შეუსრულდებოდა. ჩვენთან წამყვანი ელისაბედ დაბულაძე სტუმრობდა სიონის ტაძრის ეზოში მდებარე ულამაზეს ბაღებს, სადაც ამ პერიოდში განსაკუთრებით ბევრი მცენარე ყვავის. ეს ადგილია, სადაც წლების წინ იყო სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ძველი რეზიდენცია და ბევრი მცენარე იქ სწორედ მისი უწმინდესობის დარგულია. ნახოთ სიუჟეტი. მოგესალმებით, მე ახლა ვიმყოფები სიონის საპატრიარქო ტაძრის ეზოში, უფრო კონკრეტულად საპატრიარქოს ძველი რეზიდენციის ეზოში. აი სწორედ იმ სახლის ეზოში, სადაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ცხოვრობდა აღსაყდრებიდან ვიდრე 1990 წლამდე. სიონის ეზო არის განსაკუთრებულად ლამაზი ყველა სეზონზე, მაგრამ ახლა არის მაისი, ვარდობის თვე და აქ უამრავი სახეობის ვარდი ყვავილობს. ამიტომაც განსაკუთრებულად ლამაზია. ამ ულამაზეს ეზოს, ულამაზეს სივრცეს უვლის დედა ბარბარე, რომელიც ახლა არის ჩვენთან ერთად. დედაო, როგორ ბრძანდებით? მოგესალმებით. დედაო, ჩვენ ვიცით, რომ თქვენ მრავალი წელია მსახურობთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის გვერდით და ვიცით ისიც თუ რა დამოკიდებულება აქვს მის უწმინდესობას მცენარეების მიმართ, როგორ უყვარს, როგორ უვლის და იცის თქვათ სცენარეების მოვლა, ის წესები თქვათ რაც ამ ყველაფერს უკავშირდება და ბუნებრივია რომ თქვენც ამას ყველაფერს გასწავლიდათ, გიზიარებდათ. აი თქვენ თვითონ როდის დაიწყეთ აი ამ სცენარეების მოვლა და როგორ გააშენეთ აი ეს ულამაზესი ბაღი, რომელიც აქაც არის და ასევე ქვემოთაც სიონის საპატრიარქო ტაძრის ქვემოთ ნაწილს გულისხმობ. როგორც აღნიშნეთ, უწმეს ძალიან უყვარს მცენარეები. და ჯერ კიდე საბჭოთა პერიოდში ეს ადვეთ არ მოიპოვებოდა ხოლმე ეს მცენარეები და მაგრამ უწმეს მაინც ახერხებდა ხოლმე და აი ეს რაც არის ძველი აი დიდი მაგათად ნაძვისხე ვერცხლისფერი მაშინ იშვიათობა იყო. ეს არის კიდე უთმელ, აი ნახეთ რა ხელამაზია, როგორი დიდია და ძალიან დიდი სილამაზე. კი, ეგეთ პატრიარქის დარგულია. ეს ნაძვიც, ეს კვიპაროსები, ეს ვაზი, რომელიც არის აი ეხლა ეს ნახეთ როგორი ფესვია რამხელა. ალბათ მაშინ ახსავრების დრო ჩარგო, იმის შემდეგ ეს ვაზი დღემდე ხარობს. მაშინ სცენარები ხო ეხლაც აღნიშნე რომ სად იყო ასე რომ უხათ რომ მოგვენახა და ჩაგვერგა და ალიანდრები უწმინდესმა საერთოდ შემოიტანა და მე ჩვენ გარეთ ქუჩაში ასე ვთქვათ იქ ჩარგო დედასოფო იყო მაშინ ბახს მაგიმულიდა და მე მოიპარეს ერთხელ ჩარგო მოიპარა კიდე ჩარგო და მე უწეს ვთქვათ თქვენ უცა აი ესე მე რამ მნიშვნელობა აქვს მე ვდგა ვიღაცა მოდის და ღამე იპარავსო მე უწესო ხარგი ხარიაო კარგიაო ის ხო წაიღებდა სადღაც გაახარებსო შენ კიდე გასაშვალებაო კიდე ჩარგო და მართლა მე ნახე რამ ხელა ალიანდრები გვაქვს ახლა ამჟამად უწესი რასაც სიტყვის და როგორც გეტყვი ჩარგეო ყველაფერი ხარობს აბსოლუტურად ყველაფერი კიდევ რა არის აი ამ სივრცეში ახალი ვარდი აი ახლა ეს ვარდიც კი აი შაშანდელია და ეს ახლა ისე ერთი კვირაც არ არის რაც ჩავგით აი ეს წითელი ვარდი აი ცოტა ხო ახალი ცოტა გაუჭირდა მაგრამ და ნეკერჩხალი ნახეთ როგორ ლამაზია წითელი ნეკერჩხალი ეს ნეკერჩხალიც წლევანდელია კი აი ახლა ორი კვირისა არის ეს ირიდამ შემოწირა ძალიან მოუხდა ამ ეზოს მე მახსოვს ის რომ მოიტანეს ეს ბზარი უწმინდეების დროინდელი, ნახეთ როგორი კარგია და ეს ურთმელა. ესეც უწმინდესის დროინდელია? ესეც უწმინდესის დროინდელია, და.
აი ეს ვერცხლისფერი ნაზი როგორც და როგორ აღნიშნეთ ხარობენ ეს კი და რა ლამაზია ვერცხლისფერი და იქ კიდე ბროწეულებია დაბლა ისიც უწმინდეს დროინდელი თან ისეთი ტკბილი ბროწეულებია საოცარი ულამაზესი მცენარეებია და კი, აი ბალბა კიდე. როგორი რუდუნებით არის მოვლილი ეს ეთყობა ყველაფერი. და ეს მეხაკები ნახე, ეს მეხაკები შარშანი იყო, ხო? უკვე ურწელია და თავისით ისე და როგორ კარგად ყვავის. ძალიან ლამაზია. და როგორი ლამაზი ფერებია. ფერები ძალიან ლამაზია. რაღაც პერიოდში გაგვიჭირდა, რამხრევ რაღაცა ჭია გაუჩნდა. იქ და ვერაფრით ვეღარ აი შეწამლეთ კიდეც სხვებიც მოიყვნენ და ვერაფრით ვერ უშველეთ და მე გამოჩნდა ირინა და ირინა რომ მოვიდა ის იმან შეწამლა კიდეც მე ბახსაც კარგად მოარდა იმ შემდეგ დარჩა უსასყიდოთ რა საკვირველია ჩვენ გვეხმარება მოაქვს საოცარი მცენარეები აი ჩვენი ირინა რომელიც ფუსფუსებს ბაღში ირინა როგორ ხართ? გამარჯობა. მადლობა, კარგად. რა საოცრებაა, როგორი სილამაზი არის? ესე იგი მაისია, ვარდობის თვეა და მართლაც საოცრად ლამაზია სიონის ეზო და ეს ბაღი. კითხო ირინა რომ აი ამ სეზონზე განსაკუთრებულად წვიმიანი და ქარიანი იყო მაისი და ამან ხელი ხომ არ შეუშალა ვარდების ყვავილობას. მე ვფიქრობ არ შეუშლია, იმიტომ რომ ულამაზესი აქაურობა, მაგრამ მაინც აი სპეციალისტის და თქვენი აზრი საინტერესოა. და ადრე გაზაფხულზე უნდა მომემზადოთ იმისთვის, რომ ყვავილებმა, ვარდებმა და გაზაფხულზე მოყვავილებმა კარგად გვიყვავილოს. ამისთვის საჭიროა, ხო ვიცით, რომ გაზაფხულზე არის უხვი ნალექი. ამისთვის საჭიროა წინასწარ მომზადება. შეიწამლოს უნდა ვარდები, ნაცრის და სოკოს საწინააღმდეგო და იმიტომ რომ ეს უშლის მერე ყვავილობაში ხელს და ბუგრების საწინააღმდეგო. ვიცით რომ ამ დროს უხვათა ყავს მწერიც და უხმა ნალექმა კიდე იცის სოკვანი დაავადებები. ეს ახალ კოკრებს უჩდება ნაცარი და ყვავილს ვეღარ შლის მერე ვარდი განსაკუთრებით ვეღარ შლის. ამიტომ წინასწარ როცა შეწამულია და დამუშავებულია პრეპარატებით, ბუკეტით ვეძახით ამას სოკვანის საწინააღმდეგო და მწერების საწინააღმდეგო. ერთად გაურევთ ამ პრეპარატებს წყალში და ისევ ასხურებთ. და მცენარე მზადა ამისთვის არც სოკვანი დაავადება შეხვდება, არც მწერი შეხვდება, რაც არ უნდა ნალექი იყოს. მე როცა კიდე გადაიღებს და ამინდი გამოვა ხელახლა ხდება ამ მცენარების დამუშავება მწერების და დაავადების საწინააღმდეგო. ანუ სწორედ ასეთი მოვლის შედეგია რომ ეს სილამაზე დაგვხვდა ახლა აქ ჩვენ. დიახ, რომ სხვა შემთხვევაში გაუჭირდებოდა მცენარე. ადრე გაზაფხულზე კიდე ხდება ვარდებს რომ შემოუბარავთ მიწას, ძალიან უყვარს ვარდებს გადამწვარი ნაკელს რო ვეძახით ჩვენ და აუცილებლად გადამწვარი უნდა იყოს რომ არ დაუწვას ფესვები. თვითონ ნიჩაბი უნდა გაუკეთო ჩემობარულ მიწაში და ეს ძალიან ეხმარება რომ უხვადი ყვავილოს. დიახ, ირინა, ვარდი არის ერთ-ერთი ისეთი ყველაზე გავრცელებული ყვავილი შეიძლება ითქვას კლასიკური, ულამაზესი და არსებობს 30,000 სახეობაზე მეტი, როგორც ვიცით. აი აქ ამ სივრცეში, სიონის ეზოში რამდენი სახეობის და რა სახეობის ვარდებია? მართალი გითხრათ რაოდენობრივად არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ჯიშის ვარდები, აი ინგლისური ვარდები, ოსტინის, დევიდ ოსტინის ვარდები გვაქვს, სურნელოვანი, აი პიონის ჩახვევით რო აქვს ყვავილები. ზემოთ კიდევ ის ორფეროვანი ვარდები იყო ულამაზესი. დიახ და ეს ოსტინის რამდენი სახეობა გვაქვს. ასევე გვაქვს გერმანული ვარდები, მეილანდის ვარდების ნაირი სახეობა გვაქვს, კორდესის ვარდების ნაირი სახეობა გვაქვს, ჰოლანდიური ვარდები გვაქვს, შემოგვაქვს, რომელსაც სურნელი არა აქვს, მაგრამ უხვად ყვავილობენ ჩაისვარდს რომ ეძახიან ეს დიახ, ჩაისვარდს სურნელი აქვს ძალიან კარგი. ოსტინის ვარდები განსაკუთრებით გამოირჩევა სურნელებით. საოცარი ზოგს ძაფრის სურნელი აქვს, ზოგს ნაზი სურნელი აქვს. ჩვენ დედაბარბარეს ვესაუბრებოდით და დედაბარბარემ აღნიშნა რომ არაერთი მცენარე არის რომელიც უწმინდესმა დარგო, მაშინ როდესაც ცხოვრობდა ჯერ კიდევ ძველ რეზიდენციაში და აი ამ სივრცეში ამ ბაღში თუ არის უწმინდესის მიერ დარგული მცენარეები. აი აგავები, ეს უწმინდესის დარგული აგავებია. აი ოლეანდრები, ესეც უწმინდესის დროინდელია. ეთყობა იმ პერიოდში მაინც არ ვიყავით ასე განებივრებული სხვადასხვა მრავალფეროვანი მცენარებით, მაგრამ რაც მოიპოვებოდა, ყველაფერი ჰქონდა უწმინდეს. რაღაცებს ვცდილობთ, რომ ყოველ წელიწადს
შევმატოთ და გავალამაზოთ სიონის ეზო. ირინა, თქვენ მოვლაზეთ დასაწყისში თქვით, გაზაფხულზე რა სამუშაოები აუცილებელი? აი იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს პატარა ბაღი, ვთქვათ, შესაძლებელია აივანზე კონდეთ მცენარეები და აი რა რჩევებს მისცემთ, რა რეკომენდაციებს, როგორ მოუვარონ? საინტერესო იქნება თქვენ. აივანზე რო გვაქვს მცენარეები, გინდა ეზოში რო გვაქვს. პირველი რაც ვაკეთებთ, ზამთრის ნარჩენებისგან ვასუფთავებთ. აი ძველი ფოთლები, აი გადაუწიოთ უნდა მცენარის, მაგალითად შიგნიდან ხდება გამოსუფთავება ძველი ფოთოლი, ჩამოცვენილი ფოთოლის, იმიტომ რომ იქ მწერიც იბუდებს, იქ იზამთრებს, ასე ვთქვათ, მწერი. სოკოვანი დაავადებებიც ზუსტად იქ ჩნდება. ამიტომ მოსუფთავება ხდება, გასხვლები ხდება. მოფხვიერება მიწის აუცილებლად, სასუქის შეტანა და აუცილებლად შეწამლები. გაზაფხულიდანვე უნდა დავიწყოთ შეწამლები. თუ შეხვდა მწერი და ისა მე მთელი წელი გჭირდება იმისთვის, რომ თავისი იერსახე დაიბრუნოს. ამიტომ ჩემი რჩევა გაზაფხულიდანვე შეუდგეთ აი ამ სამუშაოების წარმოება. მოკლედ საოცარი სივრცეა მართლაც სიონის საპატრიარქო ტაძარი, ეს არაჩვეულებრივი ეზო და აქ კიდევ არის კაფე მაღაზია, სადაც იყიდება ნატურალური პროდუქტი, ასევე უგემრიელესი ყავა, ჩაი და ესე იგი მომლოცველი, რომელიც შემოვა ტაძარში, თუ ტურისტი იქნება, თუ ნებისმიერი გამვლელი, რომელიც შეიძლება შემოვიდეს და მოილოცოს სიონის ტაძარი, შესაძლებელია, რომ აი ამ სილამაზით დატკბეს და ამავდროულად ააგემოვნოს ყავაც და თქვათ შესაძლებელია შეიძინოს ნატურალური პროდუქტიც. ნამდვილად ბრძანებთ, მართლაც საოცარი გარემოა, ამ გარემოში მოსვენება და თუნდაც ერთი ფინჯანი ყავის დალევა დიდი სიამოვნებაა ნამდვილად. დიდი მადლობა თქვენ ირინა, აი ამ სამუშაოებისთვის და ამ ძალიან საინტერესო და საჭირო რჩევებისთვის, რომელიც მოგვეცით. ასეთი იყო წლევანდელი მაისი, ასეთია უпроსწორად სიონის საპატრიარქო ტაძრის ეზოში, ვარდების ბაღში და ჩვენ მომავალ წელს მაისშიც აუცილებლად გესტუმრებით. მადლობა დიდი. ასეთი მშვენიერი ამბის, ბაღის, განწყობის ფონზე ჩვენს დაგემშვიდობებთ და მადლობას გისურვებთ, მადლობას გიხდით და ამართებულ დღეს გისურვებთ ყველას. ყველას მშვიდობიან დღეს გისურვებთ. კახა მიქიაშვილი, სოფიო კუჭავა თქვენთან ერთად ვიყავით ამ დროის განმავლობაში. დიდი მადლობა რომ დაგვიწვევთ. შენ ყობა იცოდი ეს სიუჟეტი, იმიტომ რომ ფერის ეთიკაცია ალბათ დაუმხვრიან ყვავილებს. ნახვამდის. ნახვამდის.